საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ რუსთავში სასმელი წყლის პრობლემის მოგვარების გეგმას მხარი დაუჭირა. გეგმა კომპანია რუსთავის წყალმაწარედგინა. GBP რუსთავში დამატებით 20 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს. სემექს კი რუსთავის წყალმომარაგების სისტემაში შექმნილი მდგომარეობის შესწავლის თხოვნით რუსთავის მერიამ აგვისტოს ბოლოს მიმართა. მერიამ მიმართა ოფიციალურად სემექს, რომ ჩართულიყო აღნიშნული პრობლემის მოგვარებაში, გამართა შეხვედრა, სადაც მოვთხოვეთ ყველამ ერთად კომპანიას, რომ წარმოედგინა გეგმა, როგორ აპირებდა ამ პრობლემის მოგვარებას. დღევანდელი შეხვედრა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის. 30 მილიონი ლარი, რომელიც დაიხარჯება რუსთავში წყალმომარაგების და წყლის მიწოდების ხარისხის გაუმჯობესებისთვის, ალბათ არის უპრეცედენტო ჩვენი ქალაქისთვის. მომდევნო წლის ბოლომდე დამატებით 20 მილიონი ლარი დაიხარჯება რუსთავის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ერთი ნაწილი მოხმარდება ძირითადი მაგისტრალური მილსადენის გამოცვლას, რომელიც არის პრობლემური. გარდა ამისა, იდენტიფიცირებულია ისეთი ქუჩები, სადაც ხშირი იყო ავარიები, წვეტები. შესაბამისად, მეორე ნაწილი ჩვენს მიერ დამტკიცებული ინვესტიციებისა სწორედ ესეთი ყველაზე პრობლემური ქუჩების წყალმომარაგების სისტემის აღდგენას, რეაბილიტაციას მოხმარდება. ჩვენ სახელმწიფო წარმომადგენლის ადმინისტრაცია და რუსთავის მერია, რა თქმა უნდა, სემექთან ერთად უწყვეტად გავაკონტროლებთ იმ თითოეულ პროცესს და თითოეულ ნაბიჯს, რომელიც გეგმა გრაფიკით იქნება გაწერილი, თუ რა დღეს და რა მონაკვეთში რა სამუშაოები უნდა შეასრულოს GBP.